მოგესალმებით, დია ჯიზა, მომღერალი ნუცა ბუზალაძე ABC-ს ეთერში ემოციური სიუჟეტით საუბრობს დედაზე და იხსენებს რთულ ბავშვობას, რომლის შესახებ აქამდე ქართველმა მსმენელმაც არ იცოდა. ძალიან რთული გზა გავიარე, დედა ჩემი მარტო ხელა დედა იყო, მახსოვს საკვების ფული არ გვქონდა, ვუყურებდი დედა ჩემის ტანჯვას და ესმე შინაგანად მკლავდა, იმდენად მინდოდა დედას დავხმარებოდი, რომ უამრავ კონკურსში ვიღებდი მონაწილეობას, მახსოვს როცა ფული მოვიგე, იმ ფულით ქირა გადავიხადეთ, ასე ნელ-ნელა დავიწყე მასზე ზრუნვა და მისი დახმარება. Амбов сюжетში ნუცა ბუზალაძე. აღსანიშნავია, რომ ბავშვობის რთულ პერიოდზე ნუცას ქართულ ტელეარხებზე არასოდეს უსაუბრია. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.